ძალიან მუდური არის რაღაცა ესეთი გარითმული პოლიტიკური სლოგანები რა. აი მაგალითად თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა მათ შორის წარადგინეს მისი მონაწილეობით გუშინ გაგვაცნეს ახალი პოლიტიკური ცენტრი, გირჩი, დროა, ახალი და რომლის პოლიტიკური სლოგანიც არის დროა გირჩიოთ ახალი, ხო? თქვენ როგორც თვით ისე მარტო გადიხართ არჩევნებზე? ცხადი. ალბათ თქვენი პოლიტიკური სლოგანი იქნება ეგ არის და ეგ არის. არა? არა? არა, სერიოზულად რა ვთქვათ, ანუ გუში რაც ვნახეთ ჩვენ, თქვენთვის ეს არის პოლიტიკური ცენტრი? არა, გუშინაც ნახეთ, სული არასერიოზულობა იყო. დაწყებული იმით, რომ გუშინაც გააკეთა, შეიძლება გუშინ წინ გააკეთებინა და მინიმუმ სიტყვა არ დაერგუათ, რომ რვაში რაღაცას ვიტყვით. ანუ რაღაცნაირად იმდენად უხერხულად იყო სიტუაცია, რომ ეხლა ჩემი ოპონენტები არიან და ეხლა იცით, რომ მე და განსაკუთრებული სიმპათიები არ მაქვს, მაგრამ ნუ აი ხო გასაგებია, რომ მე რაღაცნაირად მინდა, რომ ამათმა ხმები აიღონ, იმიტომ რომ მე კონსეპტთან სავაჭრო პოზიცია მქონდეს და ამათანაც. მაგრამ აი უბრალოდ რაღაც გაგები ვუყურებ და ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ასე იქცეოდე. აი თავისივე კლევა ხო ჩაატარეს? კი ბატონო. თავისივე კლევისთვის ჯერად მართლა, რაც თვითონ ჩაატარეს. ისე იყოს, ხვანენ უნდა იქცეოდნენ. უკვე სიამდვილეში არ უნდა ნერვიულობდნენ სხვა პარტიებზე. უნდა რეალურად მართლა, აი ეს ბიზნესმენის ბილეთი უნდა ქონდეს აღებული, რომ გაქცეოდა. სხვა რეალობა უნდა იყოს. აი ამ რეალობის თანახმადაც კი არ იქცევიან, იმიტომ რომ იყოფენ რამდენი ადგილი უნდა ქონდეს პრობიტად ლელოს თუ ახალს თუ ზურა ჯაფარიძეს სიაში, პრემიერი ეს უნდა იყოს თუ ის იყოს. უბრალოდ აი არაფერშვაში არის სიამდვილეში ეს ყველაფერი. ანუ არ გავს მოგებული ადამიანების თამაში და გამოდის რომ იმ კლევას რომელიც გამოიყენეს რომ ამ კლევის საფუძველზე გავერთიანდებით და თვითონ არენდობიან და ნუ რა ვიცი აი მიხეილ სააკაშვილის სულად ადეკვატური წინადადება, იმიტომ ეს პარტიები ხა ნიკა გვარამიას და მელია ელენე ხუტერი ხო ნაცების ხმებზე პარაზიტირებენ. ხო არავის არ აქვს ილუზია რომ ქართლოსნების ამორჩეული თქოს რომ ვარა კაი ყოფილა ნიკა გვარამია აღარ ყოფილა ნაციო მოდი ხმას მივცემო. ეს ხო უბრალოდ აბსურდია რომ ეს დაუშვა. ანუ პარაზიტირებენ თუ აი ვერსია ქონდა იაგო ხვიჩიას თქვენი პარტიის ერთ-ერთ ლიდერს რომ რეალურად მიხეილ სააკაშვილი ამარჩევნებში ორი პარტიით იქნება წარმოდგენილი, ეს არის ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებელთან ერთად და ეს არის ახალი აი გირჩთან და დროასთან ერთად. არა, არ ვიცი მე სიმბოლოში იაგოს თუ ეს თქოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ჯი არ იკვეთება ეს. თუ მიხეილ სააკაშვილი დაუჭერს ხარს იმათ, მაშინ შეიძლება ასე ვთქვათ, მაგრამ ეხლა უფრო იკვეთება რომ აქეთ არიან ნაცები და ნაცების მოღალატები, ქოცები, ქოცების მოღალატები და ჩვენ. ანუ შეიძლება რომ გადახედოთ, რომ გახარიას ისინი მოღალატებს ეძახიან, ესენი ჩემი განსახედ იგივე როლს ასრულებენ. უბრალოდ თავის თუ ამათ კარგი ურთიერთობა ექნებათ, პრობლემა არ აქვს, მაგრამ შეიძლება ორი პარტიით გავიდნენ, მაგრამ აქ ხო პარტიების რაოდენობაზე არის, აი წარმოიდგინეთ, არს კი ვიცით რაზე ვერთან ხვდებიან. ამ ხალხს ვარანაირი იდეა არ აქვს. რო ეთქვას რომ აი ლელო ითხოს 1000 ლარიან პენსიას და პატარა შეუთანხმებლობა, მცირედი შეუთანხმებლობა. ხო და რა არის ეს? იდეოლოგიური არის თუ ადგილებს ვერ იწყებენ? 1000 ლარიან პენსიაზე თუ ვერ შედახვდნენ, გავიგე. შეიძლება სასაცილო იყოს, მაგრამ გავიგებდი მაინც. მაგრამ იდეოლოგიაზე არ დისკუსია არ მიდის. მიდის რაღაც სავარძლებზე. ან რა ვიცი, პარლამენტის სია თუ პრემიერმის რამნიშვნელობა, რაღაც ტიპის სავარძლებზე მიდის დავა და როგორ შეიძლება ეს იყოს, უბრალოდ აი როგორ შეიძლება ეს იყოს სწორი, თუ შენ მართლა სერიოზულად გინდა მოიგო ეს თამაში და ბიზნესში დავამართო. როგორ შეიძლება ეს იყოს პრიორიტეტული ამ მომენტში? კარგი, აი ისევ დაგიბრუნდებით განსაკუთრებით იმ ნაწილს, როდესაც ამბობთ, რომ აქეთ არის ქართული ეცნება, აქეთ ნაციონალური მოძრაობა და მარტო თქვენ ეს საინტერესო სად არის ამ შემთხვევაში ლელო, ამაზე მოგვიანებით. პირველ რიგში სულ მაინტერესებს, რომ აი კარი ღია აქვთ დღემდე ნაციონალურ მოძრაობას და ერთიანობისთვის ეპატიჟებიან პროდასავლურ ოპოზიციურ პარტიებს. საინტერესოა ისე თქვენ ვინმე ან მათთან ან რომელიმე სხვა პოლიტიკურ ცენტრში გაერთიანება შემოგთავაზათ ამ თემაზე დაგელაპარაკათ და ამასობაში ქართული კარტია გამახსენდა ლაშამ, მე მგონი იქაც არ არის თქვენი ხელმოწერა ხო და რა ხდება ამ თემაზე არავინ არ გელაპარაკებათ თუ არ გელაპარაკებათ რატომ არ გელაპარაკებათ წესით უნდა დაინტერესებული ყავით. აა ჩვენ ყველა კარგად გვიცნობს პოლიტიკურ სპექტრში და მათ შორის როცა აი დიდი ერთობა იყო მიხეილ სააკაშვილს იაგომაც მიწერა რომ ზუსტად ეს სწორი პოზიცია იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და ჩვენ მაშინ ვურჩიეთ მიხეილ სააკაშვილს რომ ევროპული საქართველოს წაეყვანა შეიძლება ჩერგოს გარეშე მაგრამ ევროპული საქართველო მაინც შავანათელაშვილი იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ერთობა ერთობა მართლა გასაგებია რომ ამ ხალხის ერთობა ძალიან ბუნებრივი იქნებოდა არავინ არ იტყოდა რატომ არის ნიკა მელია ნაცებს შეთან დაბრუნდა
უფრო უცნაურია რომ ცალკე გადის რა. მაგრამ ჩვენ ხო სულ სხვანაირად ვიყურეთ, მაგალითად ჩვენ რაღაც საკუთარი პრინციპები გვაქვს, იდეოლოგია გვაქვს და იმიტომ კი არ ერთიანდებით ვიღაცასთან რომ ну ай, რა ვიცი, გაერთიანება არ გვინდა რაღაც პრინციპული მიუღებლობა. თანხმედრა უნდა გქონდეს ამ იდეებში და ეს იდეები თუ მიდგომები ყველა კარგად ცის ნაციონალურობას, ჩვენი ურთიერთობა აქვს ზოგადად პოლიტიკოსებთან ზოგადად. ამიტომ ხა ყოველდღე საუბარი დაიწყო იმაზე, რაც იცი რომ არ გამოვა, არ ჩვენ ვიწყებთ და არც ისე. ეს ერთ ნაწილია, მაგრამ აი ქარტია ეს იყო უზარმაზარი შეცდომა. რატომ? იმიტომ რომ აი აღარ არსებობს ქარტია, დასრულდა ეს ქარტია. ან როგორ არსებობს? ეკაბაცელია იყო აგერ ქარტით, ტექსტით და სხვათაშორის შეგახსენათ ამ ქარტიაზე ხელმომწერ პარტიებს, რომ ზედმიწევით უნდა დაიცვათ. ხო, განსაკუთრებით ბოლო პუნქტი, სადაც წერია, რომ დროებით მთავრობას, რომელიც იქნება მხოლოდ პროფესიონალებისგან შემდგარი. კი ბატონო, ტექნოკრატიული, მას აყალიბებს საქართველოს პრეზიდენტი. ამიტომ, ნუ დაგავიწყდებათო ეს პრინციპი და დროს ნუ დაკარგავთ რაღაცა ერთმანეთთან სამომავლო თანამდებობების გადანაწილებითო და ესე ძალიან საინტერესო, მართლა მიივიწყა თუ არა ოპოზიციამ ქარტიაში დაჩადებული ეს პირობა. ან თავიდან ეს დოკუმენტი რო დაედო, თქვით რომ ეს ასე არ შეიძლება ეს დოკუმენტი ხელმოწერის დოკუმენტი იყოს, იმიტომ რომ ქაბატონეკა მართალია, ის დოკუმენტის ფორმა ინგვარია, რომ ვალდებულებას გაკისრებს. და აი ხელი ვინც მოაწერა, ნაციონალურობა იქნება თუ დანარჩენი რა ვიცი 17 პარტია, უნდა ახსნან რატომ აიღეს ვალდებულება ისეთ, რომ ეს არ აღასრულებდა, ამას ხო არ აღასრულებს არავინ. რატომ არ აღასრულებს? კი არა, არ გადამრიოთ. იქნება აღასრულება. ვაშამ შეიძლება თქვა, რომ ძალაუფლება არ გვინდაო, მაგრამ სიამდროს შე ხო ძალაუფლებას ეს ვიბრძვით და წარმოიდგინეთ პარტია მოვიდა პარლამენტში. არა, ძალაუფლება არ მინდა თქო, იქ არ მითქოს. იყო ხშირა თქვენი მხრიდან, თქვენი პარტიის მხრიდანაც, მათ შორის ოპონენტების მხრიდანაც, რომ ნაციონალურ მოძრაობას იდეა არ აქვს და მხოლოდ ძალაუფლებისთვის იბრძვის. არასდროს ვთქვას, რომ ეს არის. ნაციონალურ კონსენსუსში იდეა მიხეილ სააკაშვილი არის თავარი იდეა. ან სულ ამბობთ რომ მიხეილ სააკაშვილი არის იდეა ნაციონალურობის, როგორც არ გვითხოვს. აი ეს ხო შეიძლება არ აქვს. ხო, იდეებზე სხვაგვარად შემოსულია. არა, ხო, მაგრამ ლოგიკური არის, ხომ? თქვენ ხომ ამბობთ, აი განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, რაც უკვე დაინახეთ, რომ არაფერი არ გამოდის მოკლედ აი ამ ნეიტრალური პარტიიდან და ერთიანი სიიდან. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თქვენ ყოფილ თანაგუნდელებსაც კი არ უნდათ ამ შემთხვევაში თქვენთან ერთად არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. გახვედით არჩევნებში სწორედ აი ამ გამარჯვების პლატფორმით საქართველოს გადარჩენისთვის და მოიპოვეთ ენ რაოდენობის ხმა, ხო? მოდი, ნუ დავკონკრეტებით, ყოველ შემთხვევაში ეს თქვენი უარს იტყვია, რომ დანიშნონ მინისტრები. ხო, აი ეს მაინტერესებს. აი მინისტრები ამის უბრალოდ. იმაზე უფრო მეტია, ვიდრე დავუშვათ ცალკე აღებულ სხვა პოლიტიკურ ძალებს თუ ცენტრებს ექნებათ. აი მართლა მაინტერესებს, უარს იტყვით თქვენ დანიშნოთ მინისტრები? პირველი, ძალიან მნიშვნელოვანია კონსტიტუციურ ჩარჩო. და რა? პირველ რიგში ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ერთიანობაზე, მათ შორის ამას აქვს ემპირიული დასაბუთება. თუ ყველა ვერთიანდებით, პირველივე ადგილი არის გარანტირებული ოპოზიციისთვის, ვინაიდან მას აქვს მეტი მხარდაჭერა ვიდრე რუსულ პარტიას. ეს პარადიგმა არის გამარჯვების ფორმულა, რომელიც სამწუხაროდ რამოდენიმე პოლიტიკურმა პარტიამ ის გამო რომ საკუთარი იდენტობა არ დაკარგო, ჩემი აზრით იდენტობა ჯერ ბევრს არც შეუძენია. ხო და მაშინ რა უნდა დაკარგო? რეალურად მიდის ასე ვთქვათ, ვერ იყოფენ პორტფელებს. აი ზუსტად აქ ვისხედით, მათ შორის ლელოდან იყო ოპონენტი და როდესაც ვლაპარაკობთ რომ ძალაერთობაში და მნიშვნელოვანია ახლა ერთიანობა, იმიტომ რომ კონსტიტუციური ჩარჩოც ესეთია, რომ თუ პირველზე არ გახვედი, პირველი მაუნა დაიწყო, ხო? მოლაპარაკება მათ შორის მინისტრთა კაბინეტზე. და როდესაც ლაპარაკია, რომ ცალ-ცალკე კონფიგურაციით გავდივართ ამარჩევნებზე და ქართული ოცნება შეიძლება პირველი ადგილი დაიკავოს, მაგრამ ჯამში ჩვენ მეტი გვართ და მათ შორის გადალახა ბარიერი ყველა კვალიფიციურმა პოლიტიკურმა პარტიამ. მაინც პრეზიდენტი ექნება მთავრობის ჩამოყალიბების ასე ვთქვათ პრეროგატივა. ნახეთ, ეს უკვე მეორე ნაბიჯია და ცხადია, პრეზიდენტი ერთვება და პრეზიდენტი ერთვება სხვა არის. ეკაბაცელია საუბრობდა იმის შესახებ, რომ მთლიანად პრეზიდენტი დააკომპლექტებს თავრობას. თქვენ ეს ვალდებულება აიღეთ ამ ქარტიაზე ხელ? კი ბატონო, ანუ ზათხარ დათვოთ. ხო, ანუ თუ რამოდენიმე ნახეთ, არც ეს მინიზია, რამოდენიმე, ხო, რამოდენიმე პოლიტიკური პარტიამ უნდა გააკეთოს რაღაცა მიზიდულობის ცენტრი, ხო? ერთი არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იქნება ყველაზე მსხვილი, ყველაზე ძლიერი და მათ შორის იბრძოლებს გამარჯვებისთვის. თუმცა, სხვა პოლიტიკურმა პარტიებმაც გააკეთეს ანონსი, რომ დიდი ერთობა შედგებოდა. სამწუხაროდ ჯერ ვერ ნახეთ, მაგრამ მე მინდა, რომ ესეთი ერთობა შედგეს. და ამ კონფიგურაციით პრეზიდენტს ექნება მნიშვნელოვანი როლი და რა თქმა უნდა, ქართული ქარტია იქნება მნიშვნელოვანი დოკუმენტი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწევს შეთანხმება კოალიციურ მთავრობაზე, რომელიც
პირველ ეტაპზე უნდა იყოს ტექნიკური მთავრობა, რატო უნდა იყოს ტექნიკური მთავრობა, ხო? ამ არჩევნებით, რომელიც მიუკერძოებელი ცეს ყარატარებს, ხო? ეს არის მიკერძოებული ცესო და რეალურად არის ქართული ოცნების შტაბი. ხო, ანუ შესაბამისად თავიდან მოგვიწევს არჩევნების ჩატარება, თავისუფალი სამართლიანი არჩევნების ჩატარება და სწორედ არის დათქმა, რომ ერთ წელიწადში ესეთი არჩევნები უნდა ჩატარდეს. შესაბამისად, ქართული კარტი არის დოკუმენტი, რომელიც არის ცოცხალი და რომელიც რეალურად შესრულდება, ვინაიდან რაზეც საუბრობთ ჩვენ, რომ ჯამში ოპოზიცია ექნება მეტი. სწორედ პრეზიდენტს ექნება მნიშვნელოვანი როლი, რომ ისეთი მთავრობა ჩამოყალიბდეს, რომელსაც ექნება მათ შორის ხარდაჭერა. რატო არ შეიძლება ეს დაიჯერო? ანუ ტექნიკურად არსებობს, არა, ვაშო დაახლოებით სამართლებრივად ესეა. არა, სამართლებრივად ესეა, ნომინალურად უკვე ხელი მოვაწერე. ნომინალური უფრიამოსლებაში. სამართლებრივად ესეა, ამ ფორმით უნდა შედგეს. პოლიტიკურად ჩვენ ხელი მოვაწერეთ დოკუმენტს, ქართულ ქარტიას, რომელიც არის გზამკვლევი, მათ შორის ევროინტეგრაციის პროცესში. მეტად ბრიუსელში თქვენ კი შეასრულეთ თქვენი პირობა, მაგრამ ბრიუსელში სხვა პარტიებმა იმასაც მოაწერეს ხელი, რომ ამ მომშველს დაპირდნენ, დათქმა გააკეთეს 8 ივლისს საბოლოო კონფიგურაციას შემოგთავაზებთო და რაც უნახეთ, კი უნახეთ. არ ვიცი, ეს არის თვითგამოცხადებული ცენტრები თუ ასე ვთქვათ, მრავალცენტრიანი ოპოზიცია. აი წარმოიდგინე, თელიეს რაც ხდება, თელი პოლიტიკური პროცესი. თელიეს ჩხუბი დასავლეთთან დაპირისპირება მხოლოდ იმიტომ ხდება, რომ ადამიანები ბრძენ ძალოფლებისთვის. ქართული ოცნება, ნაციონალობა, ჩვენ, ლელო რა ყველა, ანუ პოლიტიკური პროცესი არის ძალაუფლებისთვის ბრძოლა. ხო, მაგრამ ესენი აპირებენ მე რა სხვა დანარჩენ ოპოზიციასაც გადაუნაწილონ ძალაუფლება. კი, კი, ახლა წარმოიდგინეთ, აი გამოიმარჯვა. დაუშვათ ჩვენს გარეშე გამოიმარჯვნენ და აი რა ვიცი, ლელო და ესენი რაღაც კოალიცია შექმნეს. ხო, კოალიცია შექმნეს და ministrები დაუნიშნა პრეზიდენტმა. კი ბატონო, ეს წერია კონსტიტუციაში. ეს იმდენად წარმოუდგენელია, რომ ამათ რა შეიძლება პარლამენტ ჩოფთან მაშინ ავერჩიოთ პრეზიდენტის სამი პარტია ჩამოვაყალიბოთ, ერთიანი სია მარტა გააკეთოთ პრეზიდენტის სახელით და მართლა ტექნიკური იქნება ის, მაგრამ უბრალოდ ეს ხო რაღაცნაირი უპატივცემლობაა იმ პარლამენტარების, ნუ რა თქმა უნდა, პარლამენტში იქნება, რომ შენ ახლა ძალაუფლება გაქვს, კონსტიტუციით გაქვს, უფლება გაქვს მთავრობა ჩამოაყალიბო. მაგრამ იქ ქარტიაში კიდე ბევრი პუნქტი წერია, რომელიც შესასრულებელი ექნება მომავალ პარლამენტში. და შესასრულებელი იქნება და ჯერ არც კონკრეტული რეფორმებზე არის დათქმა. კონკრეტულია რაზეა საუბარი, იმიტომ რომ არ არის ახსნილი რას გულისხმობენ. ან თქვენ ახლა რას ამბობთ, რომ მოკლედ გადააგდებენ პრეზიდენტს? არა, გადააგდებენ, აი ეს პრეზიდენტს ბევრი ეს კონდა ინიციატივა, რომელიც არაფერს არ დამთავრდა, მაგრამ საუბარია წერიათ ხელი და ცხადია ხავ არ შეიძლება მე მგონი არავის არ ქარტიას შემოგთავაზე ეს ხელმოწერა რა თქმა უნდა აა კი არა ჩვენ პრეზიდენტს დაუბრუნოთ კიდეთ რეკომენდაციებით როგორ უნდა შეიცვალოს დოკუმენტი და ასე შემდეგ მაგრამ არა ჩვენ ხო შეიძლება იმდენი დეკლარაცია იმდენი რაღაცა არ არის არა შეგნებოთ ხო ჩვენ უბრალოდ ვერავიროთ ვალდებულებას ის რაღაცას რაც უბრალოდ გაუგება და წერია მაგრამ აი რეფორმები რაც წერია ის ხონდა განმარტებული იყოს ათ პრინციპების დონეზე მაგრამ დეტალები გასაგებია შეიძლება მე დააზუსტო მაგრამ პრინციპების დონეზე ხონდა განმარტებული იყოს აი ჩემი საყვარელი ნაწილია ეროვნულ ბანკზე წარმოიდგინეთ პრეზიდენტი ქარტიაში წერს რომ ეროვნულ ბანკი უნდა იყოს დამოუკიდებელიო ოღონდ თვითონ წარგინა ყველა ის საბჭოს წევრი რომელიც ახლა არ მოსწონს ხო და ასეთი პრეზიდენტის ეგიდით ეროვნული ბანკის რეფორმა ჩავატარო? მე საერთოდ არ მჯერა ამ ყველაფრის, ხდებით? და მე მგონია რომ არც ჩემ კოლეგებს ჯერათ ამ ყველაფრის, უბრალოდ რა იყო, ცით უბრალოდ ხალხს მოუდინიყო რაღაც ერთობის რაღაც პრეზიდენტს კარგი იმიჯი აქვს შექმნილი საზოგადოებრივი პროევროპული ამა თქვა რომ აგე ქარტია ერთენო ხალხს მოეწონა და ვერავინ ვერ გაბე და თქვა რომ ეს უაზრობა არისო ამას როგორ მოვაწერთ ხელს? ამიტომ ყველა წავიდა მოვაწერა. ყველა მიცის რომ არ შესრულდება და ყველა სიმტომ დაავიწყა თორე ეხლა რომ მართლა ეს ხალხი ემზადებოდეს პრეზიდენტს გადააბაროს ძალაუფლება თვითონ მოიგონ არჩევნები და ძალაუფლება პრეზიდენტს მისცენ. თან ისე რომ პრეზიდენტი მერე წავა, შეიძლება წავიდეს და მისი დანიშნული მთავრობა დარჩება, იმიტომ რომ ტრის ხوار გამოიწევა. არა, როგორ უნდა წავიდეს ეს ასე ვთქვათ ზეპირი შეთანხმებაც არსებობს რომ ოპოზიციურ პარტიებს ოპოზიციურ პარტიებმა ის უნდა დაასახლოს ისტორია ამერტის ოპოზიციას მოუწევს ამ ქართული ოცნების დაშლა. ადგილობრივ დონეზე. ან ლამის საკონსტიტუციო მოგება, რომელიც არავის იმედი ახარ აქვს ოპოზიციაში. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ის ხმოსნები, რომელიც შეიძლება, მაინც ქართულოსნების ხარეს იქნება, ხდებით? ანუ სრულიად არარეალისტური გეგმა ამ ყველაფერს ჩადებული და შეიძლება აღმოჩნდეს, რომ რაღაც თავობა პრეზიდენტმა ჩამოაყალიბა, პრეზიდენტი წავიდა, თავობა ყავს, ვის ემორჩილება ღმერთმა იცის, არავინ არ იწევს კრიზის რო შემთხვევით რამე არ დააშავოს.
ანუ ფანტასმაგურული სურათია დახატული ამაში და მე უბრალოდ 100%-იანი დარწმუნებული ვარ, არავინ სერიოზულად ამ დოკუმენტს არ უყურებს, უბრალოდ საჯაროდ ამის გაჟღერება ასაში, იმიტომ რომ ვიღაცამ ხონდა თქვას და მე არ მიჭირს, და მე ხელი არ მაქვს მოწერილი და პასუხისგებლობა არ მაქვს ამაზე აღებული, მაგრამ უბრალოდ იმაზე რომ არც ერთ პუნქტზე დისკუსია არც კი დაწყებულა, მცდელობაც კი რო არ ყოფილა და არც აპირებს არავინ დაწყება სიამდვილეში, მიუთითებს იმაზე რომ არც არავინ სერიოზულად არ აღიქვამს ამ დოკუმენტს. ხო, აი რას უპასუხებთ? ამბობს მათ შორის თქვენი ამომრჩევლის უყურებს ხო ალგაზეთ პარტიის სახელით პირველი პრეზიდენტის დოკუმენტი ემსახურება იმას რომ საქართველოს გააგრძელოს რეფორმებით ევროკავშირისკენ სვლა და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ევროკავშირის წევრობა ჩვენ ჩამორჩით მოლდოვას ჩამორჩით უკრაინას და ერთადერთი გზა სწრაფად დაუბრუნდეთ სტატუსკოს არის რეფორმები რომელიც მათ შორის ტექნიკურმა მთავრობამ უნდა განახორციელოს პოლიტიკურ ძალებთან ერთად და ჩვენ მოგვიწევს კოალიციურ რეჟიმში მუშაობა. ეს არის პოლიტიკური შეთანხმება, ეს არის პოლიტიკური დათქმა, რომელიც ყველა პოლიტიკურმა პარტიამ კეთილ სინდისიერად უნდა შეასრულოს. აი კოალიციურ რეჟიმში მუშაობა როგორ წარმოგიდგენიათ, როდესაც დღეს ოპოზიციური პარტიები გვეუბნებიან, რომ მცირედი უთანხმოების გამო ერთმანეთთან თანამშრომლობას ვერ ახერხებენ იმ პირობებში, როცა ამომრჩეველს ეუბნებიან, რომ ხალხნო დანაშაული იქნება 26 ოქტომბერს სახლში დარჩენა, რომ ეს ჩვენი ქვეყანა ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე დგას, რომ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ან ბნელ რუსეთსა, ან ნათელ მომავალს შორის. ამავე დროს ამბობენ, რომ რაღაცა მცირედი უთანხმოებების გამო მათ შორის პოლიტიკური თანამშრომლობა ვერ შედგება. ეს იმ პირობებში, როდესაც თავად ჩაატარეს კვლევა, ხალხს კითხეს როგორი კონფიგურაცია გირჩევნიათო და დადეს შედეგები, რომ ახალი ლელოსთან თანამშრომლობით, მათ შორის დროა, გირჩი, ყველაზე ესეთი მისაღები იყო ამომრჩევლისთვის. კეთილი, ჩვენ გვექნება ერთობა ამომრჩეველთან, ერთობა ხალხთან და გვექნება მათ შორის შეთანხმებები სახალხო წარმომადგენლობასთან. ეს არის აკადემიური სფერო, ეს არის სამოქალაქო საზოგადოება, ამას ყველა იხილავს, ეს ყველა. თქვენ ეს კვლევა არ გიხილავთ? ხო, შეხედოთ, ამ კვლევაზე ბობოკერიამ როდესაც გაავრცელა ეს კვლევა, კეთდებოდა აქცენტი, მე მგონი ახალი ამბობდა იმას, რომ მათ თბილისში ცალკე აღებულს უფრო მეტი მხარდაჭერა აქვს ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას და ეს კვლევა არ გინახავთ თუ არ ენდობით? მე ეს კვლევა ნამდვილად არ მინახავს. არც გონია რომ ვინმეს კონდეს ნაციონალურ მოძრაობას მეტი ხარდაჭერა თუნდაც დედაქალაქში ნამდვილად არ მინახავს. თუმცა რა მე რაც ვიცი და ნახე არის ის რომ ნაციონალურმა მოძრაობამ როგორც სახალხო პარტიამ ვაში გააკეთა თავის განაცხადი. განაცხადი არის ერთიანობა, ერთიანობა ხუთი ნომრის გარშემო, ერთიანობა ქართულ ხალხთან, ერთიანობა სამოქალაქო საზოგადოებასთან, ერთიანობა აკადემიურ სფეროს წარმომადგენლებთან და რა თქმა უნდა ერთიანობა პოლიტიკურ პარტიებთანაც. პოლიტიკურ პარტიებთან თუ ვერ მოხდა შეთანხმება კონფიგურაციაში, თუ ერთიან სიაში, ჩვენ გვექნება ერთიანობა საარჩევნო უბანზე. რატომ? იმიტომ რომ ამომრჩევლის ხმა არ უნდა დაიკარგოს. რაც გააკეთა 2020-2021 წელს ქართულმა ოცნებამ, იგივე არ უნდა განმეორდეს. ჩვენ ყველა ის შესაძლო სცენარი ვიცით, რომლითაც მოქმედებს ხოლმე ქართული ოცნება, ივანიშვილის პარტია, ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის ერთიანობა, რომ დავიცვათ არჩევნები, დავიცვათ ხმები ჩვენი და მათ შორის ყველა ოპოზიციური პარტიის. კიდევ ერთ საინტერესო განცხადება გაკეთდა გირჩის ლიდერების მხრიდან, რომ როდესაც ნაციონალურ მოძრაობასთან ხარ, აი ციტირებას მოვახდენ, რომ და ნაცობის კრცხვენიაო, ესო ვერ იქნებაო გამარჯვების ფორმულაო და ხომ არიცით ვის გულისხმობდა? უი, მეგონი რა, რომელიღაც ახალმა სახემ თქვა, რომ არ ვარო პარტიული წევრიო თუ რაღაც ასეთი. ხო, მე რასაც უსმენდი გია ჯაფარიძემ თქვა. ნუ ხო, ესე გია ჯაფარიძე საუბარი. ანუ უბრალოდ უცნაურ მე არ ვიცი, რომ უცნაურ ნამდვილად გამოიყურება. აი, ეხლა ვიღაც გირჩი მოიდეს და აქ უცნაური არაფერი არ არის ხა. შენ მაინც იცი ხოლმე, რომ პოლიტიკურ პარტიაში შეგილე არ გაწევრიან და როგორც უპარტიო იყო სიის ფორმულა ხარ ხარავინ არ უყურებს, მაგრამ პარტიაში სიაში რო ხარ და თქვა რო აი ხო არ არის ახალი ამბავი ხა სანდრო მოდი ხა პატიოსნა თქვა არა ასე ფორმულა ქართულ უცნებასაც ფორმულა მე მესკი არ ვარ პარტიის წევრი მაგრამ ეს არავინ არ დამეჯერეს თქვა რო გირში წევრი არ ვარ ხო ანუ სანდრო მოდი ფორმალური ნაწილი არავის არ აღელებს ამ სამყაროში ანუ ახალებო ფორმალურზე ლაპარაკი ხო სამართლებრივი ნაწილზეა და გიამ ამასთან დაკავშირებით გააკეთა
განცხადება, რომ მე ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრი არ ვარ, ვარ ამ დიდი ერთიანობის ნაწილი. იგივე თქვა ლაშა ბაქრაძემაც, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რომ ნაციონალური მოძრაობა სწორედ ეს არის. ანუ პარადიგმა ეს არის, რომ ერთიანობა იმისთვის, რომ დავამარცხოთ რუსული პარტია. ერთიანობა იმისთვის, რომ დავამარცხოთ ივანიშვილის ქართული კოშმარი. ამაზეა ლაპარაკი და არა იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრი ვინ გახდება. ჩვენ პირველებმა გავაკეთეთ ეს განცხადება, რომ ერთიანისია. ვიძახით, რომ ახლა არ არის დრო იმისი, რომ პარტიული ბუღალტერიაზე დავიწყოთ ლაპარაკი და მათ შორის დავიწყოთ პარტიულ პრეფერენციებზე ლაპარაკი. ეს თუ არის გზაჯვარედინი, თუ არის ჩიხი, თუ არის ეგზისტენციალური 26-ი, მაშინ კეთილი ვინებოთ და გავერთიანდეთ. გავერთიანდეთ საერთო მიზნისთვის. ანუ ყველა კონკურენტი შეიძლება გავერთიანდეთ ტრის წინააღმდეგ და ნამდვილად არის ქართველი ხალხის მტერი, ქართული ოცნება, რომელმაც ეს ქვეყანა ჩიხში შეიძლება. სწორედ, ჩვენ არავის მტრება და არ ვაცხადა და ზოგად გვინდა შევარიგოთ ჩვენი საზოგადოება, მაგრამ ყველა დანარჩენი, ვინც ასიბიროს, ათქმული გაერთიანდება და ხარს გიჭერს. მართლები ხართ, ანუ მისაც თქვენ მოლაპარაკე იმაზე იყო უპარტიო პარტია. არა, უბრალოდ ხო, არა. შენ იცი რა, რაზეც არის ლაპარაკი და დაკურებელი არ უნდა დავაბნიოთ. არა, ნუ რეალურად პოლიტიკური განაცხადი არის ერთობაზე. მე ძინამდე გივიქნებოდი, ჩემს სიაში ყოფილიყო ვიღაცა თქო, რომ გირჩელი არ ვარო. უცინავდა გიქნებოდი მართლა მიყრა მაგრამ ანუ შეურაცხყოფელი იქნებოდა ნუ რა ვიცი რა ფორმალურად ხარტვარა პარტიასთან აფილირება ხო მე თავად გირჩი წევრი აი ამარია ორი გირჩი ხო ცისფერი თემის არის ეს თქვენმა დაფინანსებულმა მოაწყო ეს ვახანალია და თვითონა დაასრულა აბა ვისა ვინაფინანსებს ესე კაი გამოსავალია ხოლმე როცა რაღაცა პრობლემა არის ხოლმე კრიზისია ხოლმე კეზერაშვილი არა ვინაფინანსებს მე არ მაინტერესებს მაგრამ საუბრობენ აგერ დაგიანოსაც თამარ ჩერგოლეიშვილმა რომ ძალიან ბევრი დაუანოსა რომ ძალიან ბევრი მხილება იქნება მათ შორის ალბათ თქვენთან თამარ ჩერგოლეიშვილი სკანდინავიური ზაპრების არავის აღარ ჯერა ამ ქვეყანაში მე დარწმუნებული ვარ ისინიც გააკეთებენ სწორ განაცხადს არჩევნებზე და რომელიმე კონფიგურაცია შეუერთებია. მე ყველას წარმატებას ვუსურვებ, იმიტომ რომ ახლა მართლა არის მნიშვნელოვანი მომენტი, აი მართლა ემა როგორ წარმოგიდგენია რომ ქართული ოცნება ფატია გოლოდება უკვე ჩართვაზე. სანდრო დაასრულეთ და ხო, მე უბრალოდ მინდოდა მეთქვა რომ გასაგები ეს კონფიგურაციაზე შეიძლება უსასწორო ვილაპარაკოთ და საბოლოოში გააკეთონ სია მართლები არიან ამ ნაწილში თავის რაღაც ურთიერთობებში და ისინი ცდებიან ჩემი არის თუმცა ამათ არ უერთდება, მაგრამ პრობლემა ის რა არის? მე უბრალოდ არ მესმის როგორ შეიძლება ბიზნესმენი დაამარცხებინ თო სულ საუბრობ ადგილებზე, სიებზე და პრემიერსის კანდიდატებზე. რა შვაშია ეს? ყოველას ხო არავის ხო არ აღელვებს ეს? არა, ნუ დანარჩენი სპექტი ხო, ხო ამით ვარ დაკავებული ხდები და მე მაგალითად უბრალოდ გონია რომ ერთ-ერთი იარაღი რაც გვაქვს არის გამართული დამაჯერებელი იდეა, როგორი ქვეყანა შეიძლება იყოს კოცების ქვეყნის ნაცვლად. და ამას მე რამდენი სამ უნდა ვილაპარაკო მარტო მე თუ არ მყავს ოპონენტი, მე დამაჯერებლობა ნაკლები მექნება. ამიტომ მთავარი მომენტია, რომ ეს უკვე დასრულდეს რამენაირად. ვიღაცა გაერთიანდეთ და დავიწყოთ საქმეზე ლაპარაკი, რომ უბრალოდ ამორჩეულს დავაჯეროთ და მათ შორის ქართული ოცნების ამორჩეულს. მე უბრალოდ სრულიად მიუღებელია, როცა მთელი პოლიტიკური ცხოვრება დასრულდა იქამდე, რომ მიხეილ საკაშვილის ხმებს როგორ გაინაწილებენ? სამი კონფიგურაციით თუ ორი? და მოდით ქართული ოცნების ამორჩეულის ხმებზე ვიფიქროთ, რომ ქართული ოცნება დავამარცხოთ.